Ամետերչի տքոնի կուրատգեպա մինդա շեվաչերոմ Սոպլիո ճանդացույս օրգանիզացիս միր շեմուշավեպում էրդ հեկոմենդացի ազերոմելից կոնգրետ ուղատ Սակարթվոլոստույս շեմուշավդադա Սակարթվոլոշի ճանդացույս Սոպլիո Ամ հեկոմենդացիս միխադվից Սակարթվոլոշի ճանդացուաս տանդակավշիրաբուլի պինանսուրի սիդուկ չիրի շեսամ ծիրաբլատ սաճիրով ճանդացուաշի սախըմցիպո դա պինանսեմիս գազրդադա մետիկամենտեմիս պասեմիս ռգուլիրեպա մեծելս ունդիդրսի գույնդիլիս կարդա գվելածլիս թույստա գվելած գուպիս թույս կատաստրոպուլի խարդույս մթավարի գանմապ իրոբևելի պակտորի իխո, ռած ճանդացույս Մսոպլիո օրգանիզացիի շեպասեպիտ գոլազը դիտ գավլենա Սաճիրուամ տկիմնե ուլի գադաց գոտ իլև է բիսմիլեպա։ Ամ գեգնիսացլիան, գեգնիս արդգենիսաց իսից մովիս մինետրոմ Սակարթվոլոս մտավրոբա Սակովել թաո ճանդացույս ռեպոր միրեպաս դամիս կապարթո ստույս կանիքիլեպա։ Սանամ չեմ սելին կոմպետենտ ուրստ ումարթանգավա գրձելեպսա ու բարձմինդա էրթի սլայիդիս չույն է բաց մովաստրոտք են թույս դիախախլա նամդուլը իմաս խետավտ կոնց էքրանեմս է ռասաց այս իմիս կատոալիստին է բիտրոմ Սակարթվելո Եվրոպի սերթերթի ուղարի բեսի կանա, դա գերմանի մուշպս էրտ մուսախլեզ է, որմուցտա խուտիատա շվիդաս դոլար, Սակարթվելոս մուշպը էրտ մուսախլեզ է, ոտքիատաս ադեկվատուրիա մեդիկամենտեմիս պասեմիս ռեգուլիր եբիսկ են մոծոտեպա, ռոգորիա տկենի շեպասեմա ամ կոնգրետուլի ռեկոմենդացիս։ Մոգեսանումիտ էլենիմ, ես ամտալի մակուրեբոս չույն մեդիկամենտեմիս պասեմիս մոդ Սավոբար դիդիխանի է գուակ կոյխնի շիգնիտաց, մաչ որիս իգիվ է ճանտով սոպլի օրգանիզացիաս ասև է կոնդա ռեկոմենդացիևի ադրես թուրոգորնա մոգտարիկո, չույն մոգալակերիս պինանսուրի դացուլովիս գազրդաս, որը ճամտոլովիս խարջևթանի մարդեպաշի, ողոտույս էրտեց ռեկոմենդացիա, արդ որյատաս թոտխմետի ծլիդան, դու մանամ դես հատխման ունդա, մագրամ, սաղոլթավ ճանդացու ամ կատաստրոպուլի դանախարջևից, անու գամաղարի բեպելի դանախարջևից, անու իսե դանախարջևից ռոմլի շետեգած ադամիաններպս ոջախևց աղարջևա, թանխարով սխա գադավուդելի սաճիրովեպի ոջախիստույս դաղակպան օպիլ Բերի սվար այս սուխասովնը չիրդեպը ադամիանց դղեսրով աղիկված թավի ասետքոց սազուգոդովիս էվրատ, խոմ ոզազուպրու մինիմալուրի սաճորովված, կի ակսավովար է արեմ խողջ ամազետը, խողջ աղազգոյբիս բրավոպերովներված Արա էրտխել դախա, չու են թանած սան կոմիտածի տավջդոմարովի կավի, արա էրտի ռեկոմինդացիայով գարկետեպուլի, չեսը բամիսատ, արիս, ալամենտիս մինը չատարովուլի, թեմատ ուրի մոգուլևա, Սակ իտխզ է, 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 սակ իտխզ
ეს კონკრეტულად რაიმე ფორმით პირდაპირ ფასის და მედიკამენტის ფასის რეგულირება ხომ არ არის აი ამ შეუსრულებელი დაპირების გადატანის მცდელობა უკვე კერძო სექტორზე. აი ეს არის ჩემი კითხვა და რამდენად ესმის ეს რეალობა ჯანმოს, როდესაც ამ რეკომენდაციას გასცემს. Ახო, ჯანმოში ჯანმოს რეკომენდაცია არ სტარტარია, რომ ავიღო და 13000-ივე მედიკამენტის ფასს დავარეგულიროთ. აქ საუბარია, რომ ჩვენ სხვადასხვა მექანიზმებით მოახერხოთ მედიკამენტების ფინანსური მედიკამენტებზე ფინანსური ხელმისაწვდომის გაზრდა. მათ შორის შეიძლება იყოს გარკვეულ ესენციალურ მედიკამენტებზე სიცოცხლის გადამჩენ ან შემანარჩუნებელზე, როგორც ქრონიკული ანტოფებისათვის არის, მაგალითად არტერიული ჰიპერტენზია. Ну ის პროგრამა, რომელიც დღესაც არსებობს, ხო რა აღარ გავიმეორო, ანუ ხუთი ყველაზე უფრო გავრცელებული დაავადება, რომელიც სიკვდილობის დაავადების ძირითადი მიზეზია ამ ქვეყანაში და რომლის ასე ვთქვათ, კურნალობისთვის ადამიანებს უხდებათ ყოველდღიურად ისეთი ხარჯების გაწევა, რომელიც როგორც ამ კვლევაშია მითითებული 90% ღარიბი ოჯახებისთვის და ასეთი საქართველოში არის დიდი უმეტესობა, არის ეს გამაღალებელი და კატასტროფული და სწორედ ამ მექანიზმების კომბინირებით, რაც არის სუბსიდირება, ადმინისტრაციული ბარიერების მოხსნა და მაქსიმალური კონკურენციის ხელშეწყობა და მათ შორის თქვათ გარკვეულ ჩამონათვალზე თუნდაც თქვათ 100 მედიკამენტზე, როგორც ეს იყო კომიტეტის მიერ გაცემულ რეკომენდაციაში, თუნდაც ფასების პირდაპირ. კი ბატონო, აი ბატონო, კი არ. ოღონდ ეტალონური რეფერენს პრაისინგი. კი ბატონო, მე უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ რეალურად ჩვენ გვესმის ხომ რა ვითარებაში ვართ, ძირითადად მედიკამენტების კუთხით იმპორტზე ვართ დამოკიდებული. ამასთანავე ხედავთ ლარის კურსის დინამიკა როგორი არის, ხომ? ანუ თუ არის გათვალისწინებული ის საფრთხე, ის რისკი, რომ აი ამ ტიპის რეგულირებამ შეიძლება უბრალოდ დახლებიდან რაღაც მედიკამენტები გააქროს. სწორედ ამიტომ 13000 მედიკამენტზე არ უნდა იყოს საუბარი. საუბარი არ უნდა იყოს, ვიცით რა, მთავარი კომპონენტი მან ფასები რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, მაგრამ არანაკლებ და უფრო მნიშვნელოვანი კომპონენტი დღესდღეობით არის არარაციონალური მოხმარება, ეგრეთ წოდებული პოლიფარმაცია, პოლიპრაგმაცია, როცა სხვადასხვა არასწორი мотиваციების სისტემაში ჩანერგილი არასწორი мотиваციების გამო ექიმები, სამედიცინო პერსონალი უწერს 8-9 მედიკამენტს, ნასვლად 2-3-ისა, რომელიც იმ კონკრეტული დაავადების კურნალობას ჭირდება. ეს 7 მედიკამენტი არის პირდაპირ დარტყმა მინიმუმ ავადმყოფის ჯიბეზე თუ არა მის ჯანმრთელობაზე, იმიტომ რომ არცერთ ჭკუატყოფილ ფარმაცევტულ კომპანიას თავში არ მოუვა, როცა კლინიკურ გამოცდებს აწარმოებს, რომ თქვათ მისი მედიკამენტის ურთიერთქმედება გაზომოს ათასობით ბიოლოგიურად აქტიურ დანამატებთან, რომლებსაც უწერენ ჩვენი ექიმები და რომელიც შეიძლება ჯანმრთელობას უარყოფითად მოქმედებს, მაგრამ ნამდვილად მოქმედებს უარყოფითად ადამიანების ჯიბეზე. ანუ პოლიპრაგმაზია, როგორ გავაკონტროლოთ ელექტრონული რეცეპტორის მეშვეობით, გამჭვირვალე და წვიოლი ჯანმრთელობის რეფორმა არის წინაპირობა რეალურად ამ ფასების დარეგულირების რეალურად და ხარისხის. ანუ ხარისხიანი და ფინანსურად ხელმისაწვდომი მედიკამენტი არის ამოცანა ამ რეფორმის და რეგულირება ფასის შეიძლება ერთი პატარა კომპონენტი იყოს აქედან და არა ძირითადი. ძირითადი იყო და ეს კარგად ესმის ჯანმოსას დამერწმუნებ და ეს რეკომენდაცია გარწერია, რომ ჩვენ პირდაპირ რომ დავიწყოთ, ეს გააკეთა მოლდოვამ, ეს გააკეთა აზერბაიჯანმა შესთომა სწორედ რომ აიღო და ყველა ფასების, ყველა მედიკამენტის პირდაპირი ფასების რეგულირება დაიწყო და ამან გამოიწვია დეფიციტი. ხო, ფასზე არის აქაც აქცენტი ამ კვლევაში, კი, რაც დავინახეთ და კიდევ ერთი აქცენტი, რაც საინტერესო ამ კვლევაში არის, რომ ღარიბში ნამეურნეობებზე არის ძალიან ესე ვთქვათ ზუსტი ხაზგასმა, რაც მიუთითებს იმაზე, რომ უფრო მიზნობრივი უნდა გახდეს მათ შორის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაც. თუმცა იმ კონტურებში, რაც ჩვენ ნახეთ 10-წლიანი გეგმის განსაკუთრებით სოციალური კოდექსის ჩაშენებით ამ სისტემაში, აქეთკენ ნაბიჯები დიდად მგონი არ ჩანს. ყოველ შემთხვევაში ამ პირველ კონტურებში ეს ასე არ ჩანს. კიდევ ერთხელ მინდა, რომ აი ეს სლაიდი ვაჩვენოთ ჩვენ მაყურებელს და მე გკითხავთ თქვენ ზოგადად რამდენად ადეკვატურია, რომ გერმანია ის საყოველთაო ჯანდაცვის სისტემას ვადარებდეთ იმ ასპირაციებს თუ იმ ამბიციებს, რაც შეიძლება საქართველოს ჯანდაცვის სისტემას ჰქონდეს და ამით დავასრულოთ. 100%-იან მივესალმები ამბიციურობას ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ სწორედ ჩვენ უნდა, სწორედ იმაზე უნდა გავაკეთოთ, 20 წლის წინ რა ქონდა ჩვენ, არამედ იმაზე რა უნდა იყოს ის ეტალონი ჩვენი, ასე ვთქვათ. და ისინი გერმანელებს როკითხო, ისინი პაროფილი არიან თავიანთ სისტემით და ჩვენ უნდა სწორება გავაკეთოთ საუკეთესო
системазе, რომელიც ასე თქვა დაფარვის კუთხით, უნივერსალური მოცვის კუთხით, რომ ჯანდაცვა არ იყოს გამაღარებელი ფაქტორი და სიღარიბის ქრონიკულ ციკლში გადაგდების ფაქტორი ბევრი ჩვენი ოჯახისთვის. აბსოლუტურად სწორია ეს, მაგრამ მეორე სიტყვა იქ ვერაც არის ერთი სლაიდი, რომელიც ძალიან არაამბიციურ გეგმას ახავს. სწორედ 2030 წლის ქრონიკულ ანტოპოფობისის მედიკამენტების დაფარვასთან მიმართებაში სახელმწიფოს მხრიდან სუბსიდირების, ხომ? აი ეგ ნაწილი კიდე პირიქით თუ გერმანიას ვადარებთ, უნდა გაცილებით გამჯობესდეს. დღეს თუ 17 მილიონს ხარჯავთ, ხვალვე უნდა იყოს 70-80 მილიონი დახარჯული. სწორედ ამბულატორიულ მედიკამენტებზე, რომ ჩვენ პენსიონერებს, სოციალურ დაუცველებს, აი ეს ქრონიკული ანტოპოფობის ტვირთი მედიკამენტების სახით მოუხსნათ და ჩათვალეთ, რომ ეს მათი შეფერება პენსიის გაორმაგება, იმიტომ რომ პენსიის ნახევარი ეხარჯება სწორედ ამ მედიკამენტებს. ძალიან დიდი ამბიციურობას მივესალმებოდი, რომ 300 მილიონი იყოს იქ და 60% კი არ გაიზარდოს, არამედ გაიზარდოს 300%. გაიზარდოს, კი ბატონო, უბრალოდ ისიც გავიხსენოთ, რომ 5%-იანი ზრდა არის ამ 10 წლის მანძილზე გათვლილი და გერმანიას და საქართველოს შემთხვევაში მშპ ერთსულზე ეს მიმართება 11 ჯერადია. კი ბატონო, მაგრამ გადანაწილება 300%-ით არის. კი ბატონო, მადლობთ, დიდი მადლობა. აკაკი ზონიძე იყო ანალიტიკას სასტუმარი. მადლობა მას საგულისხმო ანალიზისთვის. ნუ როცა იმპორტს ეხება საქმე და იმპორტზე ფიქრობთ, წნეხის შესამცირებლად პირველ რიგში მე თავში ბაზრის კიდე უფრო მეტად გახსნა და ლიბერალიზაცია მომივიდოდა, მაგრამ ცხადია ეს. მე ვარ